ეთერში ახალი 12-ზე თობულეთში სოფელ საჩინოში ქართული ოცნების წევრებთან შესახვედრად რამოსულ მოსახლეობა შეტრების ადგილზე ადგილობრივი საკრებულოს წევრი ალეკო კაკაბაძე და სოფლის რწმუნებული გოჩა ბროლაძე დახვდნენ. მოსახლეობა დაიშალა შეხვედრის ჩასატარებლად, მესულ გია ცაგარეიშვილს კი ადგილზე სოფლის სახელით მოსაუბრე რამდენიმე ნასვამი მამაკაცი დახვდა, რომლებიც ამტკიცებდნენ, რომ მათ სოფელში ყველაფერი კარგადაა და ხალხი კმაყოფილია. სამოქალაქო დაპირისპირებაა შენი საქმე. შეგიძლია უპატაკო შენ ხელმძღვანელობას, რომ კარგად არის საქმე გაკეთებული. მინდა ბაჩოს დაურეკე ახალა ევას, მინდა ვაშალომეძეს და შენ ბელაც მიშა სააკაშს თუ დაურეკავდი, უპატაკეთ, რომ მაგრები ვარ და გავიმარჯვი შენ, რომ ხალხი დააშინე რა. კაცმა, გამგებელმა, ეს თუა შენი მოვალეობა მინდა და მიშა. და ეს არის კანონის დარღვევა. აი ეს ყველაფერი არის კანონ დღეიდან, იცი რა არჩევნები დაიმიშნა? იცი ხო? აბა როდის არის არჩევნები, იცი? აი ეს ახლა რა ჩვენ აქ იჩალიჩე. რაც გააჩალიჩე. სიბინძური არის კანონის დარღვევა. ამას გადავცოთ აუცილებლად უწყებათა შორის კომისიას. აუცილებლად. უამრავს მოგიყვან, უამრავს მოგიყვან. უამრავს მოგიყვან, უამრავს და სირცხვილია ძმაო ესეთი რაღაცა. ეს არის პირველი შემთხვევა საჩინოში სოფელში, რომ აგერძას გამგებელის მანქანაზე საკრებულოს წევრის, საკრებულოს წევრის საქარი, გამგებელის საქარი მოიყვანეს. თრალი ამაკაცები შემოგოჭნა შეხვედრაზე, უნდათ შაშალონ და შეხვედრა დაზაფრეს ხალხი დააშინეს. თქვენ არ გიხილეს რომ არ მოსულიყავით აქა შეხვედრაზე? მე გადატომდა არ მოსულიყავი. კარა გაგაფხელეს ისე? ვერც გამიბედავი. დანარჩენები? დანარჩენებს ალბათ ეშინია ზოგს რომ ვერ მოდიან. მე ყველა ხალხს ვემსახურები, ოპოზიცია ჩემთვის ერთია და პოზიცია ჩემთვის ერთია. კი, არა, მოსახლეობა გააფრთხილა და გაუშვა სახლში შეკრებილი და მაგალია. არა, გაგაუქმნებია კაცო, მაგედი ინახავთ, ვინც არის და ვინა თქვენი მომხრეთი.